ჩემი ბრილიანტიანი ხელები ჩამოგართვათ. ვიფიქრე ხო არ დავტყდეთ ხომ არა დაგინდეთ. საინვესტიციო ნამდვილად არ არის კარგი არჩევანი, არც ბრილიანტი, არც ოქრო. რეზინიდან ბრილიანტამდე ერთი ნაბიჯია. ბრილიანტი არის ყველაზე მყარი მინერალი და ბზინვარე, რაც ქალბატონებს ძალიან გვიყვარს. გზა არის როგორ ჩამოხვედრე? მექსიკა. თქვენ ცხოვრების მთავარი ბრილიანტი ვინ არის? პრობლემების მიუხედავად, რო არ დანებდები, მაინც შეძლებ. უნდა იცოდე, ანის უნდა იცოდე როგორ იცოდე. თუ განწყობა არ გაქვს, ახლა წვიმ ქვებს ვერ ჩასვამ. საქართველოში დაბრუნების იდეალური სცენარი რა არის? სულე გამაქვს ფიქრად, მალე ჩავიდე. ყველაზე იაფასიანი ქვა რა არის, რაც ძალიან გავს ბრილიანტს? უნდა მოეფე. ქვა რო გეძახის, რომ ნუ მაჩქარებთ. ქვების ენერგეტიკაზე ალბათ გსმენიათ ძალიან ბევრი. ბრილიანტს აქვს რაღაცა თავისი ენერგეტიკა. გამიფუჭებია და მე თავიდან საწვალებელი გამიხდა. როგორი მეზობლები ყავთ და რით განსხვავდებიან ამერიკელი მეზობლები ქართველი მეზობლებისგან? გაყალბება არ ხდება? ამიტომ არის ბრილიანტი. ბრილიანტი. დილა შუადღე და საღამო მშვიდობისა იმის მიხედვით თუ რომელი ქვეყნიდან გვიყურებთ, ეს არის გადაცემათა ციკლი ამერიკის შეერთებული შტატებიდან უეჭველი ქართველია. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი ალექსი მეგრელიშვილი ვარ და შევეცდები რომ შემდეგი ნახევარი საათი საინტერესოდ გაგატარებინოთ, მანამ სანამ გადაცემას დავიწყებთ, არ დაგავიწყოთ რომ გამოვყვეთ სოციალურ ქსელებში სახელით უეჭველი ქართველია. ბრილიანტი, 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 დღეს ბრილიანტებზე ვისაუბრებ ძალიან ბევრს, რადგან ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან ბრილიანტის ოსტატები, მუსელიანების ოჯახს ვესტუმრეთ დღეს და სულ ცოტა ხანში გაგაცნობთ. კიდევ ერთი უეჭველი ქართველი ოჯახი დღევანდელ გადაცემაში. მათ სახელოსნოში მოვედი, გამარჯობა კიდევ ერთხელ, როგორ ხარ ჩემი ბრილიანტიანი ხელები ჩამოგართვათ, ვითხოვეს ბეჭდები ჩემი წინა სიტყვაობისთვის და რაღაც მომენტში ვიფიქრე ხო არ დავტყდეთ ხომ არა დაგინდეთ. დაიბრუნეთ თქვენი ძვირფასი ბეჭდები. თამარა და ავთო მუსალიანები არიან დღეს ჩვენი გადაცემის მთავარი გმირები. როგორ ხართ მეგობრებო? მადლობა რომ გვესტუმრეთ. პირიქით, მადლობა თქვენ რომ დროს გვითმობთ. პრინციპში უფრო მეტი ხართ, როგორც ხედავ. ორნიკი არა, პატარასაც ველოდებით როგორ ჩანს. ჯერსიში ვსტუმრობთ ჩვენს მეგობრებს. რამდენი $1 მეკეთა ხელზე და ახლობით რამდენი 1000 ძალიან დაცვა უნდა ამეყვანა მე მგონი გარეთ თქვენი ისტორია საიდან იწყება როგორ წარმოგიდგენიათ დღევანდელი ინტერვიუ საიდან გინდათ რომ დავიწყოთ ჩვენი ისტორია იწყება ჩვენი ერთად თანაცხოვრებით ასე რომ ვთქვათ ჩვენ ერთად ცხოვრება რო დავიწყეთ თან იმაზე ფიქრი რომ რაღაცა მოგვეფიქრებინა რომ ერთად მეტი დრო გაგვეტარებია საერთო საქმე რაღაცა, რასაც ერთად გავაკეთებდით. რაც ორივეს გვიყვარდა, ესე რომ ვთქვა. მაგრამ ის აზრი, რომ მოდი გავაკეთოთ ბრილიანტები, არ მოსდის ბევრ ადამიანს და ეს აზრი რომც მოგივიდეს, მანამდე ან უნდა იცოდე, ანის უნდა იცოდე, როგორ იცოდე, საიდან ისწავლო და აი ეს ყველაფერი უნდა მომიყვეთ. მოდი დავიწყოთ იქიდან, საიდან რამდენი ხანია რაც ამერიკაში ხართ. ესე იგი, მე ვარ უკვე 12 წელია, 11-12 წელია, რაც ამერიკაში ვარ, ავთო ცოტა გვიან შევუერთ და ემიგრაციას. და ავთო მე-5 წელია, რაც ამერიკაში. ერთმანეთი გაიცანით სად? ჩემი მეგობრის სახლში, რომელიც აღმოჩნდა ავთოს ძმის ოჯახი. და აქედან დაიწყო ჩვენი ურთიერთობა ძალიან მალე განვითარდა. ამერიკაში ხდება მოქმედება? ბრუკლინში. ბრუკლინი ერთადერთი მაგის გამო. და ძალიან მალე განვითარდა მოვლენები, ყველაფერი. და აი ზუსტად როცა უკვე გადავწყვეტეთ თანაცხოვრება, იმ წუთიდან დავიწყეთ ფიქრი, რა შეიძლებოდა გაგვეკეთებინა საერთოდ, რომ ორივე თანაბრად ყოფილიყავით ჩართულები. და ავთო იცოდა ოსტატობა, ნაკეთობებზე მუშაობა, ერთადად ოქროსთან უკვე. მაგრამ ბრილიანტთან შეხება პირველად. ბრილიანტი ის იდეა, ასე ვთქვათ, ცოტა ჩემიდან უფრო წამოვიდა, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან პოპულარულია ამერიკაში, განსაკუთრებით ბრილიანტი. რატომაც არა. ანუ საქართველოში ავთო შენიყავი ოქრო მჭედელი ერთი სიტყვით. მე უფრო ევროპიდან შევისწავლე პროფესია გერმანიაში ცხოვრების დროს, უფრო აი ერთი კაი ადამიანი გავიცანი, რომელმაც მითხრა, რომ აი რაღაც ცხოვრების ეტაპზე შეიძლება გამოგადგეს და ესე მოხდე მაგ ადამიანის გვერდზე. ერთი კაი ბეჭედი კი უნდა გაუგზავნო ეხლა. ანუ ამერიკამდე ემიგრაცია
ემიგრაციაში იყავი გერმანიაშიც. კი ბატონო, შენც ემიგრაციიდან ემიგრაციაში წამოსულ ხარ. რა პროცედურებთან იყო ეს ყველაფერი დაკავშირებული? 1000 პროცედურა იმისთვის რომ რაღაც დაიწყო ხო აქ ამერიკაში. ოფიციალურად დავარეგისტრირეთ ბიზნესი, გავაკეთეთ დასწრება. ეს ადმინისტრაციული საქმეები, რამაც დაახლოებით 6 თვე ან რაღაც დაახლოებით ის დრო მოიცვა. და დავიწყეთ პარტნიორების მოძიება. კომპანიები და ასე შემდეგ. ეს იმიტომ რომ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული და მარტო ვერ შეძლებთ. მარტო ვერ შეძლებდით და ასე გვჭირდებოდა მომწოდებლები, ხო? ადამიანები, კომპანიები, რომლებთანაც ვითანამშრომლებდით და რომლებსაც ჩვენი ეჯერა. და აქედან გამომდინარე, დავიწყეთ ჯერ ბრილიანტებზე მუშაობა, უშუალოდ ბრილიანტების შემოტანა და ბრილიანტების მარკეტინგი, ასე ვთქვათ, ვინაიდან არ გქონდა საჭირო ფინანსები უშუალოდ სახელოსნოს გასახსნელად, ჯერ არ ვიყავით მზად. სახელოსნო კიდევ თავისთავად ძალიან დიდ თანხებს თან ასოცირდება, დაწყებული ფართიდან და შემდეგ უშუალოდ მანქანა დანადგარები და ასე შემდეგ. და როდესაც გავაკეთე ვებსაიტი მე თვითონ რაც შევწერი და რაღაცნაირად გავარდა ეს ვებსაიტი, ვყიდით უშუალოდ მხოლოდ ცალკეულ ქვებს ბრილიანტის. სოციალურ ქსელებს გულისხმობთ თუ ეს ოფიციალურად www.bluesdiamondnet.com და დავარქვით ხო ესეთი ცალკეული ქვებს ვყიდით. და შესაბამისად, როცა უკვე რაღაცა ეტაპზე მივედით, რომ შეგვეძლო სახელოსნოსთვის, ასე ვთქვათ, მოგვეყარა თავი და ნელ-ნელა რაღაცების შეძენა, ფართი და ასე შემდეგ, უკვე აქ ჩაერთო ავთოს საქმეც და ძალიან დაგვეხმარა. უშუალოდ მომხმარებლები ითხოვდნენ, რომ აი ხომ არ იცით ვინმე ვინც დაგვიმზადებს ბეჭედს და ეს ბეჭდის დამზადება შეიძლება იცოდე, მაგრამ არ გქონდეს იმის პირობები, რომ დაამზადო, ხომ, რა თქმა უნდა. და ასე მომხმარებლების თხოვნითვე ძირითადად უფრო უშუალოდ ამერიკელ მომხმარებლებზე ვიყავით ჯერ. პირველ რიგში ჩვენი სიამოვნება იწყება იმით, რომ მომხმარებელი შემოდის ნდობაში, გვენდობა, შემდეგ იბეჭდება რეზინი, შემდეგ რეზინი ისხმევა. ანუ ასლი ისხმება და უბზავნით, რომ აი მეგობარო ესეთი იქნება მერე თქვენი ორიგინალური. ხო. შემდეგ ამაში თავსდება სამფენი. რეზინიდან ბრილიანტამდე ერთი ნაბიჯია. დნება ოქრო. და ამ ყალიბს ვათავსებთ ამ ადგილას, ვთავთ ვაკუუმს, შემდეგ ჩადებისთანავე ვასხამთ ოქროს 2 წამის მანძილზე და შემდეგ გამოდის ეგეთი ოქრო. შემდეგ იწყება დამუშავება ხელით. საქართველოში რო ცხოვრობდე, რატომ უნდა შეუკეთო თქვენი ბეჭედი ამერიკიდან, რაღაცა წარმოდგენა მექნებოდა, რომ აქ უფრო ძვირია, რა? არა. ვინაიდან ჩვენივე ხელებით ვამზადეთ ჩვენივე სახელოსნოში საკმაოდ ბიუჯეტური თანხები გვაქვს და არ ვიცი სიმართლე გითხრათ საქართველოში არ ყოფილი ძალიან დიდი ხანი რო ვიყავი ბოლოს 18 წელს ვიყავი და არ მქონდა ეს ოქრო ბრილიანტთან შეხება მაგრამ ფიქრობ რომ აქ რომ გვიკეთავენ ალბათ უღირთ იმის გათვალისწინებით რომ იქ გამბაჟება ხდება ნივთის და დამატებითი გადასახადი უწევთ რომ გადაიხადო მე ვფიქრობ ჩვენი მთავარი ღირებულება მაინც არის ბრილიანტის ფასი იმიტომ რომ პირდაპირ ვინც აწარმოებს მაგასთან აქვს ხელშეკრულება და შესაბამისად ისეთ ფასში უყიდულობთ ჩვენ თვითონ და შემდეგ არ აქვს დიდი ფასნამატი. რამდენი ფერის ბრილიანტი არსებობს? აი აქ ხედავ ახლა ვარდის. ყველანაირი ფერის არის, რამდენი ფერიც არსებობს ბუნებაში. ყველაზე ძვირი რომელია? წითელი, ვარდისფერი, ნატურალურის შემთხვევაში, ლაბორატორიული შემთხვევაში ლურჯი, მწვანე. და ულამაზესი ფასებში დიდი სხვაობაა ლაბორატორიულსა და ბუნებრივ შორის. ძალიან დიდი, დაახლოებით 70%-ით უფრო იაფია ლაბორატორიული ბრილიანტი, მისი მასობრივი წარმოებიდან გამომდინარე. თუმცა ქიმიურადაც, ფიზიკურადაც, ოპტიკურადაც ახლა თქვენ ვერ მიხვდებით რომელია ლაბორატორიული, რომელი არის ნატურალური. ადამიანებს მაინც გონიათ, რომ აი ბუნებრივი ბრილიანტი შეიძლება იყოს უფრო ძვირფასი, ლაბორატორიული ბრილიანტი შეიძლება იყოს ბევრად ლამაზი, ვიდრე ნატურალური. კლავი მას ფიქრობენ, რომ საინვესტიციოდ შევიძენთ, რომ მიცოს ჩვენი მშობლების თავგან როიცოდენ, ხო მიძენდნენ რაღაც ნაკეთობებს, ოქროს ბრილიანტს და შემდეგ ინახავდნენ, რომ გამოგვადგება საინვესტიციოდ.
თუმცა ამ დროში საინვესტიციოდ ნამდვილად არ არის კარგი არჩევანი, არც ბრილიანტი, არც ოქრო, ხომ? იმდენად მერყეობს მარკეტზეც მათი ფასი. ანუ მუდმივად მზარდი აღარ არის. მზარდი საერთოდ არ არის. აღარ ჭრის. ეს ადამიანმა თავისი თვალით გაიგოს ნატურალურია თუ არა. პროფესიონალი თუ მიხვდება, აი შენ რო დაინახო ვინმე ვერ მიხვდები? დამადასტურებლად სჭირდება სერტიფიკატი აუცილებლად. ისე არანაირი განსხვავება. არის სიმბზინო არის კუთხითაც არანაირი განსხვავება. არის. შემდეგ არის რითიც შეიძლება შიგნით აქვს ყველა ბრილიანტს აქვს თავისი კოდი. კოდი არის მაგის დამადასტურებელი, მაგით შეგიძლია მე ონლაინ შენ თვითონ შეამოწმო ნამდვილია თუ არა, ნამდვილად ეგ ხარისხია თუ არა, რა ხარისხის სერტიფიკატში წერია. მოდი თვითონ ბრილიანტზე როგორც ქვაზე ვისაუბროთ, აი როგორი ქვა არის, რა მთავარი თვისება აქვს ამ ქვას და მაინც რატომ რჩება მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ძვირად ღირებულ ქვაც. იმიტომ რომ რა ტიპია? ბრილიანტი არის ყველაზე მყარი მინერალი MOH-ის სკალაზე. MOH-ის სკალა არის მინერალების სიმყარის სკალა და ბრილიანტს უკავია პირველი ადგილი, ყველაზე მყარი, არ არის კაწრადი, არ არის მტვრევადი, ყველაზე გამძლე ქვა და ბზინვარე, რაც ქალბატონებს ძალიან გვიყვარს. ქვების ენერგეტიკაზე ალბათ გსმენიათ ძალიან ბევრი, ხო? სხვა ქვებზეც თუ გიმუშავიათ და აი ამასაც ბრილიანტს თუ აქვს რაღაცა თავისი ენერგეტიკა. რა სასწრაფო შეკვეთაც გინდა გქონდეს და აი მაგალითად უკვე გავიდა 7 დღე და უნდა დავამთავროთ, ან ქვას ქონდა შეფერხება, ან რაღაცა მეტალს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენც ყველაფერს ვყიდულობთ შემდეგ, შეკვეთის შემდეგ, ვიდანაც წინასწარ არ ვიცით, ვინ რას შეუკვეთავს. და ავთო ამ დროს უნდა იყოს ძალიან კარგ განწყობაზე, უნდა იყოს ბოლომდე მომართული, არ უნდა გქონდეს არანაირი ყოველდღიური რაღაც ფიზიკურად ვერ გააკეთებ, აი თუ განწყობა არ გაქვს, ახლა წვრილ ქვებს ვერ ჩასვამ მიკროსკოპით. აი ყოფილა შემთხვევა რომ აი განწყობა არ მქონია და აი ვერ გამიკეთებია, გამიფუჭებია და მე თავიდან საწვალებელი გამიხდა ბეჭედი ესე რომ აი ჩადოს სული ხო რაღაცნაირად სიყვარულით იქმნება ესე რომ თქვა ყველა ნაკეთობა ჩვენ სახელოსნოში და შემდეგ აი წეღანაც თქვი მოხმარებელი რომ გვიდასტურებს რომ ყოფილია და უხარია ნივთი აი ეგ გვიხარია ჩვენც და ასე რომ თქვა მაგის ენერგეტიკაც ეს არის რომ აი სიყვარულით იქმნება ყველა ბრილიანტის ნაკეთობა. ხო, ესეც ხდება სხვანაირად. აი რაღაცაზე თუ ხარ გაღიზიანებული, მაგალითად რაღაცა რთული დღე გქონდა და სტრესული, რა ძალიან ხშირია, ხო? ძალიან ბევრჯერ ქონია ეს სიტუაცია, რომ აი ჩქარ-ჩქარა ვერ გააკეთებ, გაღიზიანებული ვერ გააკეთებ, უნდა მოეფე. ქარო გეძახის რომ ნუ მაჩქარებთ. მანამდე რასაკეთებდი, რასაქმიანობდი, აი როცა თქვი რომ აქამდე სად ვიყავიო. რო ჩამოხვედი თავი და შენი პირველი სამუშაო რა იყო? პირველი სამსახური იყო ჩემი, ინტერნეტს ვამონტაჟებდით ეს სახლებში დავდიოდით. თქვენი ესე ოცნება შორეული თუ არ ვიცი შეიძლება ახლა ოცნებაც, აი რა არის პიკი, სადაც მიხვდებით რომ აი ის ჩანაფიქრიც გქონდათ უკვე შესრულდა და ეხლა უბრალოდ და გაგრძელდეს. ეხლა ვეცნობით მაინც ქართულ საზოგადოებას, აქამდე არ იცოდნენ ჩვენს შესახებ და აი ზუსტად ამ ვიდეოებით გაგვიცნეს და იმის შემდეგ ძალიან დიდი დაინტერესება მოიპოვა ჩვენში და სამომავლოდ როგორც ასეთი, არ ვიცი, რო გითხრათ რომ შოურუმის გაკეთებას ან რაღაც მსგავს ვაპირებთ, არა ძალიან გვიყვარს, რასაც ვაკეთებთ ჩვენ ორი, ჩვენი ხელებით. როგორც ფუსფუსებთ და ალბათ ცოტათი უფრო გავფართოვდებოდით. ყველაზე იაფასიანი ქვა რა არის, რაც ძალიან გავს ბრილიანტს? ცირკონია, კუბური ცირკონია და ამაზე მაქვს ბრძოლა ომი სოციალურ ქსელებში, რომ ძალიან ხშირად მოიხსენიებენ როგორც ლაბორატორიული ბრილიანტს და ეს საერთოდ არ არის არაფერ კავშირში ცირკონია ცალკეული ქვა არის. გადმოვინაცვლეთ უკვე მუსლიანების სახელოსნოდან ოჯახში. უკვე მინდა რომ თქვენ გაგიცნოთ მეგობრებო და ასე ვთქვათ ეს ბრილიანტების თემა გადავდოთ. მოდი გითხარით, სადავრი ქართველები ხართ? ლენტეხის რაიონი, სოფელი გვიმბრალა. და რავი, აი ბოლო 16 წელია წამოსული ვარ ფაქტიურად ჩემი რაიონიდან, სოფლიდან. და როგორც ყველას ალბათ განცდა რომ აი იქ გინდა და რა ყველა გენატრება და
თავისებურია, მაგრამ სამწუხაროდ ეგრეა. ეს პატარა კაცი გაგვაცანით. ეს ჯერჯერობით უმცროსია, მაგრამ შუათანა გახდება დანტე მუსელიანი. დანტე მუსელიანი. შენ სადაური ხარ? მე ქართლიდან. მეც. საი შინდისი გორი. მა ბიჯომა. არ ვიცოდი, თორე ამ ინტერვიუს დავიწყებდი მაებით. რატო ჩამოხედით მეგობრებო? აი შენ 12 წელი მითხარ თუ არ ვწდები, შენ სადღაც 3-5 წელია აქ. აი რა გზით ჩამოხედი და რატო ჩამოხედი? რატო წამოხედი ევროპიდან ამერიკაში? რავი, მე სიმართლე გითხრა, ინტერესი მქონდა ამერიკა მენახა ჩემი თვალით. ხო და აი რო ჩამოვედი შემდეგ ისე მოხდა რომ აი წასვლას რო ვაპირებდი უკვე დავგეგმე რომ აი ამ ახალ წელს წავალ ამერიკიდან და ისევ ევროპაში წავალ საცხოვრებლად აი მაშინ იყო მე და თაკომ ერთმანეთის რო შევხვდით და თან ჩვენი ერთად ცხოვრება დაიწყო და შესაბამისად აქ დაიწყო ცხოვრება. დარჩენას არ ფიქრობდი, უბრალოდ ჩამოხედი სამოგზაუროდ და ბედმა ასე გადაწყვიტა მერე უკვე შენ დარჩენა. სამოგზაუროდ ხო, აი პრინციპში ანუ გეცადა ბედი, აბა დავრჩე თუ არა სამბავი იყო? ეგ იყო ხო უფრო მაინტერესებდა და თუ რა დავიმკვიდრებდი ადგილს ვფიქრობდი დარჩენას, მაგრამ რო შევხედე თავიდან მინდოდა რომ უკან წავსულიყავ უკვე ნახე. გზა არის როგორ ჩამოხვედი? მექსიკა. პირველი გეგმა რაც მქონდა, აი ფეხი დავდგი თუ არა ამერიკის მიწაზე იყო ის რომ უნდა ჩამიბარებინა კოლეჯში. იმიტომ რომ ისეთ ასაკში ვიყავი რომ სხვანაირად არ უნდა განვითარებულიყო მოვლენები და ჩავაბარე პირველი კოლეჯი რაც დაამთავრეს იყო community college რაც არის გარდამავალი კოლეჯი შემდეგ უმაღლეს სასწავლებელში დაწყებითების განათლებით და შემდეგ განვაგრძელე უკვე სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებთან ანუ პედაგოგი ვარ განათლებით და მაგისტრი მაქვს ფსიქოლოგიის ასევე და მთელი ეს პერიოდი მუშაობდი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებთან სპეცსაჭიროების სკოლაში და ეს აი როგორც ავტოცისთვის არის ოსტატობა პროფესია რომელიც უყვარს და რომელსაც ძალიან დიდი სიყვარულით აკეთებს ქმნის ჩემთვის ალბათ დაიბადა იმისთვის რომ ბავშვებთან უნდა მემუშავა და ბევრი შვილებიც მყოლოდა. მაინტერესებს ხარჯები, აი თუნდაც ამ ბინის და ასე შემდეგ, ერთი ქართული ოჯახი ცხოვრობს ვართ ნიუ-ჯერსის შტატში. რა ყოველთვიურ რა ხარჯებთან არის დაკავშირებული, მაყურებლებს რომ გქონდეთ წარმოდგენა. სახში ვიხდით $3,500. ხო, დანარჩენი რავი, გადასახადები როგორც ყველას ალბათ როგორც ზამთარში ალბათ აი თვეში რა ჯდება თქვენი ცხოვრება. მიუხედავად იმისა, რომ აი არ ვართ გასვლებით დაკავებული ძალიან იშვიათად რომ შვებულება მოვიწყოთ ასე ვთქვათ. მაინც ყოველთვიური ხარჯი ალბათ 10-11,000 რამდენი ხდება ხარჯები. მხოლოდ ყოფითი პლუს მანქანა რაღაც კრედიტები, კრედიტები ახსენეთ, ანუ ეს ნუ ძალიან ბევრი ადამიანს განსაკუთრებით ვინც ბიზნესში აქვს კრედიტები. თქვენ დანაზოგით გახსენით ეს თქვენი ბიზნესი თუ ეს კრედიტით მოგიწიათ და გიხდით კოლოსალურ თანხებს. შემდეგ 10 წელი უნდა ვიხადოთ. რაცისთვის მოტივაცია ვიქნებით იქიდან გამომდინარე რომ აი დავიწყეთ სამსახურიდან პარალელურად ვითარებდით ბიზნესს ესე რომ ვთქვათ და აი ბევრი პრობლემების მიუხედავად აი რო არ დანებდები მაინც შეძლებ რა და ადამიანებისთვის ჩემი აზრით დავიწყეთ როგორც ყველა ქართველმა. სამეზობლოზე მოგვიყევით როგორი მეზობლები ყავთ და რით განსხვავდებიან ამერიკელი მეზობლები ქართველი მეზობლებისგან? ახლა სადაც ცხოვრობთ ძალიან საყვარელი ხალხი ასე მგონია რომ საქართველოში რომ აი სოფლებში რო ცხოვრობენ მართლა ეს გარეუბანში ცხოვრობთ ჩვენც და რაღაცნაირად ძალიან თბილი ხალხია ყურადღებიანი მეზობელი რომ მეზობელს არ ცნობს ეგრე არ ხართ ჩვენ ვცნობთ აქაც თუ რამე მჭირდება იმ დღეს ბატარეა დაждდა მანქანის მეზობელმა მომიტანა აგერ მე მაქვს რაღაც ქსიამონებს ეგეთი რაღაცა და რა თქმა უნდა პირველი მაინც ის კუთხე არის სადაც გაიზარდე იქ შეხვალ და ბლის კომპოტი ხო არა გაქვს რაღაც ეგეთი ურთიერთობა და თელ სოფელში არა მარტო ჩემ კუთხეში თელ სოფელში ეგეთი ურთიერთობა გქონდა ყველას და ეგ ურთიერთობა არის რაც აი
მენატრება ხოლმე და ვიფიქრებში რომ აი იქით გადავიტანო რაღაცა რომ აი საქართველოსთან რაღაცა შევძო. კი ბატონო, ეს ვაჟკაცი დაგვეჩაგრა, მე მგონი გაგვეცანი და გაგვეცანი, მოდი ორი სიტყვით. ეს არის ჩვენი უფროსი ბიჭი, გაბრიელი. მომავალი ფეხბურთელი. გავიგე, გაბრიელს ძალიან უყვარს საქართველოში წასვლა, ეგრეა? აი რატო გირჩევნია იქ წასვლა ხოლმე, ვიდრე აქ გაატარო ზაფხული? სკოლა არ არის და რა ქვია, მეგრობები შემიძლია რომ ნახო. ანუ საქართველოში რო მეტი მეგობარი გყავს, ხო? იქ გავიზარდე. საქართველოდან რო ჩამოგივიდეთ სტუმარი, მოდი ჭორიკანა სტუმარი თუნდაც და რო წავა უკან, აი დაუშვათ იცხოვრა თქვენთან ერთი კვირა და წავიდა. რა სიტყვის თქვენზე როგორ ცხოვრობენ მუსლიანების ოჯახიო? ალბათ უფრო მეტად იტყვიან რომ ძალიან ბევრს მუშაობს. შევთავაზებთ ბეისმენტს პირველ რიგში. ავთო შესთავაზებს დასარჩეს და არჩით ჩემთან. თქვენ ცხოვრების მთავარი ბრილიანტი ვინ არის? აი შენი და მე რა შენი ვთქვა. მეუღლე, შვილები. ახლა შენც იგივეს მიპასუხება. ისე აი ბრილიანტს როგორ უნდა გავუფრთხილდეთ? რამე პროცედურები ჭირდება? თუ აი გაწმენდა ძირითადად მხოლოდ გაწმენდა ჩვეულებრივ საოჯახო პირობებში, ჭურჭლის არიცხი საშუალებით, ჩვეულებრივ წყალში გარიცხა. ეთერის საშუალებით ვამკვიდრებ ტრადიციას, რო ხდება ხოლმე მოკითხვა ერთი ადამიანის, ვისაც ვფიქრობთ, რომ ყველაზე ძალიან გაუხარდება თქვენი მოკითხვა ამ ეთერიდან. ამ შემთხვევაში მოდი ორი მოკითხვა იყოს, თითო ვის მოიკითხავთ? ავთოს მშობლებს. ავთოს დედას და მე დედას მოვიკითხავ. კი ბატონო. აი ოჯახს და ყველას ქვეყანას. ყველაზე მეტად ახლა აინც მათ გაუხარდებათ ჩვენი ნახვა და როგორ ელოდებიან, როგორ უყურებენ, ახლა წარმომიდგენია და ძალიან ყოველდღე საუბრებით, მაგრამ ძალიან გვიყვარხართ და ძალიან გვენატრებით და მალე გდახართ. საქართველოში დაბრუნების იდეალური სცენარი რა არის თქვენთვის? აი ზუსტად ეგ მომენტი ალბათ ოჯახთან შეხვედრის, იმიტომ რომ მათ ერთად არ ყავართ ნანახი სამწუხაროდ ჯერ და პატარებიც არ ყავთ ნანახი და რაღაც ალბათ ერთად ოჯახურად ჩვენი შეხვედრა. აი საქართველოს რო წამოვედი, ესპანეთში წავედი, უცბად მეთქი 3 კვირით მივდივარ თქო რა, დიდხანს არ დათქო და რომ მოვდიოდი სახლიდან, აი მამაჩემმა რომ გავხედე არასდროს, მაგრამ აი იტირა და რაღაცნაირად ალბათ ფიქრობდა, რომ ეს სვანი კაცი აატირეს. გაჩერდეს და ან რაღაც ცოტა დიდხანს მოუწიოს და აი მე ესპანეთთან ისე მოხდა რომ აქ უცბად მოვხდი, არ ვფიქრობდი, აი საქართველოსთან დაგეგმილი არ მქონია ამერიკაში წამოსვლა და აი აქ სულ ეგ მაქვს ფიქრად, რომ აი ჩავმალე ჩავიდე. და მე ხომ არ დაამატებთ რა შეიძლება გამოგრჩა და დაგე მშვიდობებით პატარები ყავთ მისახედი და მოგაცდინეთ საკმაოდ დღეს. არა, მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, ამ ხელაგზაზე რომ ჩამოხვედით და წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაში, ძალიან მაგარ საქმეს აკეთებთ და ძალიან მნიშვნელოვანს ქართველი ადამიანებისთვის. იმიტომ რომ განსაკუთრებით მსგავსი წამოწყებები, რაც მე და ავთოს გვაქვს, არის დარწმუნებული რომ უდიდესი мотиваცია იქნება იმ ადამიანებისთვის, ვინც ახლა ჩამოდიან ან ახალი ჩამოსულები არიან და არის ესეთი დეзинფორმაციაც, რომ მხოლოდ რაღაც ესე საჭმლის სერვისებზე მუშაობენ ქართველები, ან მხოლოდ ტაქსზე, ან მხოლოდ რაღაც ტრაქზე, ხო? ტრაილერზე ეს ასე არ არის, ძალიან ბევრი ქართველი აღწევს იმ მიზანს, ჩანაფიქრს, რაც აქვთ მათ და ყველას უსურვებთ, რომ აი ხო, აი ახალ ჩამოსულებს განსაკუთრებით რას უსურვებთ? არ დანებენ არასდროს. დაისახონ მიზანი და ამ მიზნისთვის აი ის ერთხელ და ორჯერ რო დაბრკოლება შეგექმნება, აი უნდა გადალახო და მე აი სიტუაცია არ გაძლევს იმის საშუალებას, რომ ეხლა ჩვენ მაგ ეტაპზე ვართ, რომ აი უკან და უკვე აზარტში ვართ, ესე რომ ვთქვა და სიტუაცია არ გაძლევს უკან, რომ აი გინდა მიაღწიო რა იმ ნაბიჯამდე, რაც გაქვს ჩაფიქრებული. დაისახეთ მიზანი და აუცილებლად გამოგიდგენთ. მადლობა თქვენ ინტერესისთვის და ჩამოხვედით.
პირიქით, მადლობა თქვენ იმისთვის რომ დრო დაგვითმეთ, ძალიან ისეთი სასიამოვნოა ჩემთვის წარმატებული ადამიანების ქართველების გაცნობა საზღვარგარეთ, არა მხოლოდ საზღვარგარეთ. გისურვებთ რომ თქვენი ეს გამოცდილება, მთელი ეს ამბები, რაც გისწავლიათ, ფსიქოლოგიაში, მასწავლებლობაში, ბრილიანტებში, პროფესიული თუ ცხოვრებისეული გამოცდილებები წაგეღოთ და ყველას წაგვეღოს ერთ დღეს ჩვენ სამშობლოში. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა. მე გემშვიდობებით ერთი კვირით არ დაგავიწყეთ რომ გამოყვეთ სოციალურ ქსელებში სახელით უეჭველი ქართველია. დროებით.